თბილისში თავისუფალი საქართველოს ოფისის პრეზენტაცია გაიმართა. პრეზენტაციას პარტიის თავმჯდომარე კახა კუკავა და გენერალური მდივანი ალექსანდრე შალამბერიძე დაესწრნენ. კუკავამ პარტიის პრიორიტეტებზე და საარჩევნო გეგმებზე ისაუბრა. თბილისში თავისუფალი საქართველოს რაიონულ ორგანიზაციას მამუკა ჩხვიმიანი უხელმძღვანელებს. პარტია მომავალი კვირიდან ოფისების გახსნას სხვა რეგიონებშიც გეგმავს. აი ეს საქმიანობა და შტაბების გახსნა, იმიტომ რომ მოსახლეობა არის დღეს მონოპოლიაში. როგორც სახელმწიფო არხებიდან, ისე ოპოზიციური არხებიდან, როგორც სახელმწიფო პარტიებიდან, ისე ოპოზიციური პარტიებისგან, დღეს მოსახლეობა ისმის ერთი და იგივეს. რო ხსნა არის ნატოში, ხსნა არის ვაშინგტონში, რო ფილარი კლინტონმა ისე იგი თუ არ დაგროვსა და არ გაკოტკა, არაფერი არ ეშველება ამ ქვეყანას. ჩვენ გვაქვს განსხვავებული ხედვა.